მიცირაძნელია ფარის ფტას ისე გამოება რომ სადმე სადაც არ გინდა იქ არ ჩამოვარდა ანუ და ხორესტედაც ესე ფიქრობდა როცა თავისი თავშარი ქარის კუც გადაასკნა მეორე ბოლო წელზე მოიხვია და უცხო ქვეყანაში გახდა ეს სურათ რომ დაგენახა იტყოდი ქარის კომუნებს გამოვიდა ხოლავი ქარა დიახასე ქარის კომუნებს ავტომანქანით არა მატარებლით არა ფრინავითაც არა ანუ და ხორეს დედას რაიმდენი ფული ჰქონდა რომ სამგზავრო თანხა გადაეხადა და აი ქარს უჩი ჩასჭიდა ხელი და უცხო ქვეყანაში გაახდა ეს კი იმიტომ მოხდა რომ ანუს და ხორეს ერთხელ ძალიან მოშიდა საპურეებს თავი ახადეს და იკითხეს დედი ძლიებში ან ური რომელშია დედი დედამ პასუხებია გასა რადგან ური არც ერთ საპურეში არ იყო და აი იგი ქარს გაჰყო უცხო ქვეყანაში საში ქარს ძალ ხონე გამოერია და